დათო, მოდი ახლა ხათუნას გავეხადაოთ. ხათუნა არის ჩემი 30 წლის თანამშრომელი და მაგარი გოგო. ხათუნა არის ჩემი 30 წლის თანამშრომელი და მაგარი გოგო და ერთი მაგარი გავეღადაოთ. ჩემი ბუღალტერი. და. გიო, დათო, ჩემი 30 წლის თანამშრომელი კი არა, ჩემი 30 წლის ძმაკაცი. ეს ყვავილი არის ჩემი სახლის. ვისაც ეს ყვავილი ვაჩუქე, ყველა გაბედნიერდა, ყველა გათხოვდა და ჩვენ ერთი სათხოვარი გვაქვს, რომ არაფრით არ გათხოვდა 1-2 წელი მაინც. გისურვებ ყველა დღესასწაულს. მადლობა გილა. მადლობა. რამე დღესასწაული თუ ყოფილა ამ ქვეყანაზე.